Ati წუთრჩება ამბროლაურში დაგეგმილი აქციის დაწყებამდე 18 საათზე რაიონში ბიძინა ივანიშვილს ელოდებიან ამბროლაურის მიმართულებით მხარდამჭერთა კოლონები უკვე შევიდა როგორც ცაგერიდან ასევე ონის რაიონიდან. მხარდამჭერებს მიაცილებდნენ როგორც აქციის ორგანიზატორები ასევე კოალიციის ადგილობრივი შტაბის წევრები. როგორც უკვე გითხარით, სულ რაღაც რამდენიმე წუთის წინ გამოჩნდა უკვე მეორე კოლონა ცაგერიდან. შეგახსენებთ რომ დაახლოებით დღის 14 საათზე ცაგერში შეკრებილი მოსახლეობა შეიკრიბა გზად ისინი გაჩერდნენ სოფელ ალპანაში სადაც უკვე მათ ლენტეხი და აგრეთვე ლეჩხუმიდან შეკრებილი მოსახლეობა შეუერთდა. ამის შემდეგ მათ უკვე გზა განაგრძეს ამბროლაურის მიმართულებით და დაახლოებით 17 საათისთვის ისინი უკვე შევიდნენ ამბროლაურში. გარდა ამისა მხარდამჭერების კიდევ ერთი კოლონა დაიძრა ამბროლაურისკენ უკვე ონის რაიონიდან. ისინი სწორედ პირველები იყვნენ, ვინც ამბროლაურში გამოჩნდნენ. ჩვენ ახლა კიდევ ერთ პირდაპირ ჩართვას შემოგთავაზებთ რაიონიდან, სადაც დაახლოებით 10 წუთში მოსახლეობას ბიძინა ივანიშვილი მიმართავს. ამჯერად ნოდარ ჩაჩუაშს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. ნოდარ, ვინ არის ამჯერად ჩენი სტუმარი? ადიახტამთა ჩემი სტუმარი ამჯერად კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი და ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე გაბატონ მაიანა კობახიძეა, რომელიც ახლახან შემოუერთდა გამბროლაურში სადგურის მოედანზე შეკრებილ ადამიანებს და ისიც სწორედ ელოდება აქციის დაწყებას. მოგესალმებით გაბატონ მაიანა, რომ გვითხრათ, თქვენც ბიძინა ივანიშვილთან ერთად იმყოფებოდით მთელი ამ დღეების განმავლობაში რაჭა-ლეჩხუმში, თუ ეხლა ჩამოგზავნეთ და როგორია განწყობა ზოგადად, რომ გითხრათ თუ გაქვთ ინფორმაცია? მე ჩამოვედი საჩხერიდან, ეს არის ჩემი მშობლიური რაიონი, მე ველი ვარ წარმოშობით, ამიტომ ძალიან მიხარია ხა ხრობარ, თუმცა მოგესალმებით საჩხერეში ვიყრი კენჭს და ამიტომ ყოველდღიურად მაქვს დაგეგმილი შეხვედრები, ამიტომ მე ვერ მოვახერხე ონში ყოფნა ან ცაგერში ლენტერში ჩამოვედი ამბროლაურში. სიამოვნებით უერთდები ამ აქციას, არის ძალიან ხალხმრავალი, მოგესალმებით ამბროლაური არის დიდი, მაგრამ ძალიან ბევრი მხარდამჭერია ადამიანები, რომლებსაც აქვთ იმედი გამარჯვების. ეს ადამიანები არიან მზად გამარჯვებისთვის, ძალიან ცოტა დრო დარჩა 1 ოქტომბრამდე და იქნება კიდევ ერთი ზეიმი აი მთელი ამ საარჩევნო კამპანიის განმავლობაში. ელოდებიან ბატონ ბიძინა ივანიშვილს, მოლოდინი არის დიდი და ესეთი საზეიმო განწყობით ვატარებთ ამ საარჩევნო კამპანიას. მთავარი პრობლემა ამ ჩვენ შეხვდებით, ატარებთ სისტემატიურად შეხვედრებს, მთავარი პრობლემა მოსახლეობაში რაც იკვეთება რა არის, რომ გვითხრათ და ანუ რაზე მოუწევს ქართულ ოცნებას ყველაზე მეტად მუშაობა, ანუ რა იქნება ის მთავარი რაც ქართულმა ოცნება თქვათ ფიც რომ გამოსასწორებელია? რა თქმა უნდა, ხმების დაცვა მოგეხსენებათ არის საკმაოდ სერიოზული ზეწოლები ხელისუფლების მხრიდან, არის მცდელობები ჩაშლის შეხვედრებისა, რა თქმა უნდა არეხება საჩხერეს, მაგრამ სხვა რაიონებში მოგვდით ინფორმაცია, რომ მთელ რიგ შემთხვევაში მაჟორიტარი კანდიდატის შეხვედრებს ხელს უშლიან ნაციონალები, აქტივისტები, მათი ანზონდერები, ასე ვთქვა, მთელი რიგი უკანონო ქმედებები, რაც დაკავშირებულია ჯარიმებთან, უკანონო ამ ადმინისტრაციულ სახელებთან, კონტროლის პალატის თუ აუდიტის სამსახურის უკანონო ქმედებებთან, რაც რა თქმა უნდა ქმნის დაბრკოლებას ამ საარჩევნო კამპანიის წარმოების პროცესში. ჩვენ მუდმივად ვაწვდით ინფორმაციას საერთაშორისო ორგანიზაციებს და იმედი გვაქვს, რომ მათი აქტიურობა და მათი რეაგირება და რეაქცია იქნება შესაბამისი, იმიტომ რომ ნამდვილად გვიწევს კამპანიის წარმოება არასამართლიან და არათანაბარ პირობებში. ჩვენი ოპონენტი არის არა ნაცმოძრაობა, არამედ მთელი სახელისუფლებო აპარატი, მთელი ეს ავტორიტარული სისტემა, რეჟიმი. ჩვენი მეორე მხარე მოწინააღმდეგე არის სააკაშვილის რეჟიმი, ამიტომ ბრძოლა რა თქმა უნდა არის სერიოზული და მაგრამ ჩვენ გამარჯვებისთვის მზად ვართ და ხალხის მზადყოფნა, მათი მხარდაჭერა არის ამისი მაგალითი და ნამდვილად ვემზადებით ამ გამარჯვებისთვის. აი საზოგადოება საინტერესებს გალბატონ მაიანა, ყველაზე მთავარი რაც არის ხმების დაცვა, როგორ აპირებს კოალიცია ქართული ოცნება ხმების დაცვას? კოალიციის ლიდერმა გუშინ ლენტეხში შეხვედრაზე ისაუბრა, რომ 30 სექტემბერს იქნება შეხვედრა საერთაშორისო მისიების და ასევე დიპლომატიური მისიების წარმომადგენლებთან და ძირითად მექანიზმებს ხმების დაცვისა აგაჟღებს, თუმცა თუ შეგიძლიათ გითხრათ მანამდე რაიმე რამდენიმე კონკრეტული მექანიზმი თუ როგორ დაიცავს ქართული ოცნება ხმებს? ჩვენ ძალიან კარგად მომზადებული ყავს კომისიის წევრები, ჩვენი წარმომადგენლები თითოეულ საარჩევნო უბანზე. ეს ხალხი არის დატრენინგებული და მომზადებული, დამკვირვებლები, მონიტორები, რომლებიც არიან როგორც საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, ასევე ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციებიდან. იქნება ძალიან მაღალი აქტიურობა ამ მრჩევლების და თითოეულ უბანზე დაახლოებით 10 ადამიანი გააკონტროლებს იმას, თუ რა ხდება, ასე ვთქვათ, 1 ოქტომბრის ამ საარჩევნო დღეს, მთელი დღის განმავლობაში. ამიტომ მაქსიმალურად უნდა მოხდეს მობილიზება ამ მრჩევლების, რომ ადამიანები
მივიდნენ საარჩევნო უბნებამდე, რომ არ მოხდეს მათი ხმების ასე ვთქვათ გამოყენება და შესაბამისად აი ეს ჩვენი აქტიურობა და მონიტორების ასე ვთქვათ აქტიურობა არის გარანტია იმისა, რომ არ მოხდეს უბნებზე ხმების გაყალბება და ჩვენ ვართ საკმაოდ აქტიურები ამისთვის, მომზადებულები და მობილიზებულები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საკმაოდ სერიოზულად არიან ჩვენი კომისიის წევრები ჩვენი მხრიდან მომზადებული და თავარია, რომ არ იყოს ძალადობა გამოყენებული ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ ჩატარდეს აბსოლუტურად გამჭვირვალე და თავისუფალი არჩევნები. მთელი პასუხისმგებლობა არის ხელისუფლებაზე, რა თქმა უნდა, როგორ უზრუნველყოფს ის მშვიდობიან პირობებში ამ არჩევნების ჩატარებას. ძალიან დიდი მადლობა პარტია დემოკრატიული საქართველო ქართული ოცნების ლიდერი თავმჯდომარე მანანა კობახიძე საუბრობდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში ხმების დაცვასთან დაკავშირებით, როგორც მანაღნიშნა ძირითადი პრობლემა საზოგადოებას აქვს ხმების დაცვა, ამასთან დაკავშირებით კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა გუშინ ლენტეხში მომრჩეველთან შეხვედრაზე ისაუბრა და განაცხადა, რომ იგი 30 სექტემბერს აპირებს შეხვდეს როგორც დიპლომატიური, ასევე საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლებს და ძირითადი მექანიზმები, თუ როგორ აპირებს ქართული ოცნება დაიცვას ამ მომრჩევლის ხმები, სწორედ აქ იქნება გაჟღერებული ეს ბიძინა ივანიშვილმა ლენტეხში ამ მომრჩეველთან შეხვედრაზე განაცხადა. რაც შეეხება თავად ამროლაურში არსებულ სიტუაციას, აქ სადგურის მიმდებარე ტერიტორია თითქმის მთლიანად სავსეა ადამიანებით, რომლებიც ასევე ამ მათ შორის არიან ის კოლონებიც, რომლებიც პონიდან, ასევე ცაგერიდან და ლენტეხიდან და მათი მიმდებარე სოფლებიდან ჩამოვიდნენ აქ ამროლაურში და დღეს სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილი ძირითად აქცენტს გაამახვილებს პროგრამაში იმ მიმართულებაზე, რომელიც სოფლის მეურნეობას ეხება, ასევე ტურიზმის სფეროს ეხება, რადგან ამ რეგიონს საკმაოდ დიდი და მაღალი პოტენციალი აქვს ამ თვალსაზრისით. მაგრამ შენთვის თუ არის ცნობილი აქციის ფორმატის შესახებ, ანუ იქნება მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის გამოსვლა თუ იქნებიან სხვა გამომსვლელებიც? სავარაუდოდ თამთა ჯერჯერობით ზუსტი ინფორმაცია თავად აქციის ფორმატის შესახებ ჩემთვის არ არის ცნობილი, თუმცა სავარაუდოდ დღევანდელ დღეს იქნება როგორც პოლიტიკური ნაწილი, ასევე არაპოლიტიკური ნაწილი და იქ როგორც მე უკვე ვიცი და როგორც მაქვს ინფორმაცია სცენის უკვე გადის რეპეტიციას ქართული ხმების უფროსითაობის წარმომადგენლები, რომლებიც დღეს ასევე როგორც გამოსვლელებს შორის იქნებიან სავარაუდოდ, ასევე შეასრულებენ რამდენიმე მუსიკალურ ნომერსაც და როგორც ასევე ჩემთვის არის ცნობილი დღეს აქ გამოვლენ ძირითადად გამომსვლელები ადგილობრივი რაიონიდან და ადგილობრივი და საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები. გმადლობთ ნოდარ ესხო, ნოდარ ჩაჩუა, რომელიც ამბროლაურიდან მანანა კობახიძესთან ერთად საუბრობდა პირდაპირ ეთერში.